Predicatorii. Tu virtualuri მოგზაურობის მოყვარული ხართ კომუნიკატორი წარმოგიდგენთ კორპორაცია Google-ის ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი სერვისის Street View-ს სიახლეს. Სერვისმა გალერეა არქიპელაგისა და ნაკრძალის Fernando de Noronha-ს პანორამული ფოტოებით გაამდიდრა. Ბრაზილიური კუნძულები UNESCO-ს მსოფლიო მემკვიდრეობის ძეგლების სიაშია. Აქედან გამომდინარე ქვეყნის ხელისუფლება ნაკრძალში ტურისტების მხოლოდ შეზღუდულ რაოდენობას უშვებს. Ტერიტორიის ზოგიერთი ნაწილი კი საერთოდ დახურულია მნახველებისთვის. ხმელეთისა და წყალქვეშა სამყარო სამსახველი ფოტოები Street View Tracker-ის კამერებითაა გადაღებული, რომელთაც 360 გრადუსიანი პანორამული გამოსახულების შექმნა შეუძლიათ. Ამერიკულმა კომპანია TalkTalk-მა, რომელიც ეკოლოგიურად სუფთა ტექნოლოგიებს აწარმოებს, გამოუშვა სმარტფონებისათვის განკუთვნილი ხმის გამაძლიერებელი Trouble. ხისგან დამზადებული აქსესუარი გათვლილია იმ Android-ებისა და iPhone-ებისათვის, რომელთა დინამიკები კორპუსის ქვედა ნაწილშია განლაგებული. Საინტერესოა ისიც, რომ Trouble 100% ბუნებრივი მასალისგანაა შექმნილი და მასში არც ერთი ელექტრონული დეტალი არაა გამოყენებული. Geris maksimaluri sisuptavita da sizustit gadzlierebisatvis gamomgonebleba mas korpusis forma mistses. Kompaniis zarmomadgenata tkmit, Trouble gaqedvashi shemotkomaze gamochindeba da $45-ად gaiqideba. Უკვე დიდი ხანია, რაც ელექტრონული სკეიტბორდები ნოვაციად აღარ ითვლება. Თუმცა გამომგონებლები ახალ-ახალ კრეატიულ მოდელებს მაინც ქმნიან. Ერთ-ერთი ასეთი საინტერესო პროექტია Bolt, რომელიც იტალიელმა ინჟინერმა Lorenzo Sellam წარმოადგინა. Skateboardi analogiuri modelebisgan kompaktori zomita da simsubukit gamoircheva. Sigrdzeshi 60 cm da mkholod 4 kg itsonis. Proiectul ავტორების თქმით, Bolt ქალაქში გადაადგილების შესანიშნავი საშუალებაა. Საათში 21 კილომეტრს ანვითარებს, ხოლო აკუმულატორი, რომელიც საათნახევარში ბოლომდე იმუხტება, 10 კილომეტრის დაფარვის საშუალებას იძლევა. Გარდა ამისა, Bolt აღჭურვილია smartphone-ების დამტენი USB პორტით. Მასში ინტეგრირებულია Bluetooth-ის ადაპტერიც, რომელიც შესაბამის მობილურ პროგრამასთან სინქრონიზირდება. Bolt 2015 წლის ოქტომბრიდან $1000-ად გაიყიდება. Კომუნიკატორი.